თვით მფრინავი. გახმოვანებულია ჯიმოვის მიერ. რთული იქნება. ჰო! გამარჯობა, мама. გამარჯობა, დანიელა. რეისზე მაგვიანდება. ყველაფერი რიგზეა? ჰო, კარგად ვარ. უბრალოდ მოგიკითხე. ბოდიში. მოასწრებ? ჰო, სამედიცინო შემოწმებას დიდი დრო არ დასჭირდება. შუა ღამემდე აქ ჩამოსვლას თუ მოასწრებ მეთქი. ჯერ ისევ სინგაპურში ხარ. ჰავაი 18 საათის გზაზეა. 6 საათი ტოკიომდე და კიდევ 6 საათი ჰონოლულამდე. მოკლედ დრო თავზე საყრელად დამრჩება. ახალი წელი მოდის. ერთი გადადებული რეისი. არა, არა. არც ერთი რეისი არ გადაიდება. მოიცადე. ბოდიში, ამდილით დამაგვიანდა. თქვენ სამგერდენი შანშევა მოწმებთ და გაგიშვებთ. გმადლობთ. მამიდა კერის უთხარი, რომ შინ მომზადებული ჰაგიცი თალგამი და სასოსნავები დამახდროს. კარგი? კარგი. დროებით. мама. მიხარია ეს რომ გადავწყვიდეთ. და ბოდიში, რომ ამდენი ხანი არ მინახე ხარ. ბოდიში, ნომიხდი. ვიცი რომ კოლეჯში დაკავებული ხარ. ჰო, შენი წყალობით. ეს ჩემი მოვალეობაა, ძვირფასო. სხვაგვარად არც გამოვიდოდა. ჰო. თითქმის მივედი. კაპიტანო ტორენს. ჰო, ბოდიში დამოგვიანდა. არა უშავს, სერ. რეისის ოფიცერი ჯერ არ გამოცხადებულა. კარგია. სამუელ დელი. სასიამოვნო. ჩემთვისაც. ახალ წელს გილოცავთ. მეც გილოცავ. საიდან ხარ? ჰონკონგიდან, სერ. წრთნა სამოქალაქო საავიაციო დეპარტამენტში გავიარე. ჰო, მსმენია რომ მაგარი აკადემიაა. თქვენ, სერ? ალბათ ინგლისელი ხართ. ღმერთმა დამიფაროს. ასე არასდროს დავეცემი. არა. შოტლანდიელი ვარ. თუმცა სამეფო სამხედრო საჰაერო ძალებში მსახურობდი წლების წინ. მაშინ ყველაზე საინტერესო დავალებებს ინგლისელები ასრულებდნენ. თუმცა წინააღმდეგი არ ვიყავი. რადგან ჩემთვის ეს ავიაკომპანიისკენ მიმავალი მარტივი გზა იყო. როგორც ჩანს, უამინდობაში გვიშვებე. რა თქმა უნდა. ბატონებო, აბა ვნახოთ. რეისი 19:14 მგზავრი. ყველაფერი მზადაა, კითხვები გაქვთ? ჰო, გავიგეთ რომ უამინდობაში გვიწევს ფრენა. სამხრეთ ჩინეთის ზღვა სულ გაწითლებულია. ვიცით, სანამ იქამდე მიხვალთ, უამინდობა ხმელეთზე გადაინაცვლებს. რომ არ გადაინაცვლოს, აღმოსავლეთით წავიდეთ და ჩრდილოეთიდან ლუსონს გადაუფრინოთ. ასე დამატებით 1 საათი და 18000 მეტი საწვავი დაგჭირდებათ. 37-ზე იფრინეთ, ამინდი ხელს ვარ შეგიშლით. სასიამოვნო ფრენა, ახალ წელს გილოცავთ. ახალ წელს გილოცავთ. ჩვენი აიბადებიც ისევე აკონტროლებს ამინს როგორც მისი. გამომართვი. გამარჯობა ბატონებო. მე ბონი მქვია. ამაღამ თქვენი ბორტგამცილებელი ვიქნები. სასიამოვნოა, ბონი. სასიამოვნოა. კაპიტანო, გასასვლელში გეძახიან. კარგი. დროებით, კაპიტანო. კაპიტანი ტორენსი, მთავარი პილოტი. რით შემიძლია დაგეხმაროთ? ტორონტოში პატიმარი გადავყავს. ტოკიომდე გამოყვებით. ბორკილებით და ჩემი მუდმივი მეთვალყურეობის ქვეშ იქნება. საშიშია, რა ჩაიდინა? კვლელობა, 15 წლის წინ. ამას არ ველოდი. ბალში ყალბის სახელით ვიპოვეთ. გამოცდილი გაიძვერა, ამას ვერ წაართმევ. თვითფრინავი ცარიელია, კითხურადღებას მიექცევთ. არ მინდა დანარჩენი მგზავრები შეაშინოს. სხვა გზა არ გაქვთ, კაპიტანო. კარგი. უბრალოდ სხვა მგზავრებს მოარიდეთ. გასაგებია. შემოდი. უკანანაწილი შეამოწმე, ყველაფერი რიგზია. საღამომშვიდობისა, გოგონებო. გამარჯობა, კაპიტანო. იზაბელა, როგორ ხარ? კარგად. ხო? დიახ, კარგად. მარია. გამარჯობა, მარია. სასიამოვნოა. ჩემთვისაც, ბროდი ტორენსი. მზად ვარ სინგაპურის დასატოვებლად. დიახ, სერ. კარგი. წავედით? კარგი. კარგი. დამიდასტურეთ, რომ 14 მგზავრია. 14 მგზავრი. წინა საახალწლო ფრენა. დარწმუნებული ვარ, ყველამ ნახა ჩვენი განსაკუთრებული სტუმარი. ლუის გასპარი 35B. რა დააშავა? რაც ნაკლები გვეწოდინება, მით უკეთესი.
ეცადეთ მასთან მინიმალური კონტაქტი დაამყაროთ. კარგი? კარგი. დიახ. აბა, შევეგებოთ ახალ წელს. დიახ, სერ. მგზავრები შემოუშვით. სასიამოვნო ფრენას გისურვებთ. კარგი, თქვენც. გამარჯობა. ახალ წელს გილოცავთ. გილოცავთ. მობრძანდით. გილოცავთ. გმადლობთ. გამარჯობა, ახალ წელს გილოცავთ. გამარჯობა, გამარჯობა. გმადლობთ. გამარჯობა, ახალ წელს გილოცავთ. თავიდან არ გავგზავნი. გამარჯობა. მისი სახე უკვე ნახეს. გამარჯობა, ახალ წელს გილოცავთ. უკვე, უკვე ნახეს. მე გერი, ხელის მოწერას ვერ ვაიძულებ. გამარჯობა. როგორ ხართ? ხელის მოწერას ვერ ვაიძულებ. გამარჯობა, ახალ წელს გილოცავთ. დიეფი აქეთ არის. გამარჯობა. მე გადავები, უკეთესი ადგილი რით დაიმსახური. დაგროვილი მილებით. ესე იგი მარტო უნდა ვიჯდე? ახალ წელს გილოცავ. ბილეთს როცა ყიდულობ, უნდა გაფრთხილებდნენ, რამდენად ძველი თვითმფრინავია. რას მელაპარაკები? სანერვიულო არაფერია, მეგობრებო. ეს თვითმფრინავები ფაქტობრივად არასდროს ფუჭდება. გოგონებო, ახალ წელს გილოცავთ. გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. მგონი ყველა ამოვიდა. ხო, მშვენიერია. კარგი? კარგი? ესეც ასე. უკასრავად ხალბატონებო. აქ ვერ დასხდებით. მაგრამ ჩვენი ადგილები აქ არის 34D. არა უშავს გოგონებო. ეს რიგი თქვენს განკარგულებაშია. კარგი. ფანჯარასთან დაჯდები? ხო, გმადლობ. მე დაგეხმაროთ? გმადლობთ. ქალბატონებო და ბატონებო, თუ შეიძლება სკამები გაასწორეთ. ხვედები შეიკარეთ და თქვენი ნივთები სათავსოებში მოათავსეთ. კიდევ ერთხელ გმადლობთ, რომ ტრეილ ბლეიზერით დაფრინავთ. მაქსიმუმზე დავაყენოთ ასაფრენებელი კი. ვემზადებით აფრენისთვის. მართვის სისტემა მზადაა. შემოწმება დასრულებული. მგზავრები თავის ადგილებზე არიან, კაპიტანო. კარგი, კარი დავხუროთ. გმადლობონი. საღამომშვიდობისა, ქალბატონებო და ბატონებო. მოგესალმებათ, ტრეილ ბლეიზერი, რეისით ნომერი 19. მე თქვენი კაპიტანი ვარ. თუ ტოკიოში მიბრძანდებით, ესე იგი სწორ ადგილას მოსულხართ. თუ ტოკიოში არ მიფრინავთ, წინ ძალიან გრძელი დილა გელოდებათ. ტრენის დრო 6 საათი და 30 წუთი იქნება. საბედნიეროდ მოკლე გზავიცი და შეიძლება უფრო მალეც ჩავიდეთ. როგორც კი ფრენის ინსტრუქციას გადავიკითხავ, მაშინ ვიაფრინდებით. გმადლობთ. ასაფრენად მზად ხარ? მზად ვარ. ბრძანება შენზეა. ახლა ნერვიულობას აზრი არ აქვს. მართალია. 19 შეგიძლიათ აფრინდეთ. ბილიკი ნომერი 02 მარცხნივ. ტრეილ ბლეიზერ 19 მიღებულია. მარცხენა ბილიკი ნომერი 02. ერთადერთი ხედია, რომელიც არ მომბეზრდება. ტრეილ ბლეიზერი 19 ასაფრენად მზად არის. 19 აფრენის ნებართვა გაქვთ. ბილიკზე დარჩით. შეინარჩუნეთ სიჩქარე 2000. მიღებულია. ასაფრენად მზად ვართ. ბილიკზე ვრჩებით. სიჩქარე 2000. 19. ასაფრენად საჭირო სიმძლავრე გვაქვს. ქარი სიჩქარე 80. ვადასტურებ. 90. 100. 110. 120. ვიერთი. ვატრიალებ. სიმაღლე იზრდება. შასი აწეულია? შასი აწეულია. ფრთები გამართულია? ფრთები გამართულია. ტრეილ ბლეიზერ 19, მოუხვიეთ მარჯვნივ. 1060 გრადუსით. 1-2. შეინარჩუნეთ 10000. მიღებულია. ტრეილ ბლეიზერ 19. ქალბატონებო და ბატონებო, გესაუბრებათ კაპიტანი. მივაღწიეთ მაქსიმალურ სიმაღლეს 37000 ფუტს. თუ რამე დაგჭირდებათ? სერ, ნუში ხომ არ გნებავთ? გთხოვთ არ მოგერიდოთ. ტრეილ ბლეიზერი მოხარულია, რომ ახალი წლის დღეს ჩვენთან ატარებთ. გმადლობთ. არ გინდა მასთან ერთად ფოტო გადავიღოთ? რა? ფოტო? მოდი. გთხოვთ ამას ნუისამთ. უკაცრავად. ლამაზი ოჯახი ყავს. გმადლობთ. მხოლოდ ერთი შეხედვით, თუმცა უკმაყოფილოები არ ვართ. თქვენ კაპიტანო? ოჯახი ყავთ? ჰო, ქალიშვილი მყავს. მოიცადე გაჩვენებ. დანიელა. ძალიან გავთ. მართლა? საცხოვრობთ?
დანიელა კოლეჯში სწავლობს კალიფორნიაში. მე კი ამჟამად სინგაპურში დავბანაკდი. ალბათ თქვენ და თქვენს მეუღლეს დისტანციაზე ურთიერთობა გიჭირთ. ჩემი მეუღლე გარდაიცვალა 3 წლის წინ. წუხარ კაპიტან. არა, არა. გმადლობ. არაფერია. ახალ წელს გილოცავთ. გმადლობთ. რა მოგართვათ, სერ? ჯინი. ტონი კიანგაზიანის ასმელებიც გნებავთ? მხოლოდ ჯინი. კარგი. მხოლოდ ჯინი. პირდაპირ შტორმში ამოყავით თავი. არა და ხმელეთზე გამოიდარებსო. ალბატონებო და ბატონებო, კაპიტანი გესაუბრებათ. ღვედების ნიშანი ანთებულია. გთხოვთ დარჩეთ ადგილებზე და ღვედები შეიკარეთ. გმადლობთ. Trailblazer 18. უამინდობის გამო ვითხოვთ 40,000 ფუტზე ასვლის ნებართვას. მიუმართავთ ბაზას. Trailblazer 18 უამინდობის გამო ვითხოვს 40,000 ფუტზე ასვლის ნებართვას. გესმით ჩემი? კავშირი არც ისე კარგია. მოძრაობა არ შეინიშნება. Trailblazer 18 მიმართავს ბაზას. ავდივართ 40,000 ფუტის სიმაღლეზე, ნემართვის გარეშე. ასრამეთი, ნემართვა გაქვთ. მიღებულია. Trailblazer 18 40,000 ფუტის სიმაღლეზეა. ახალი წლის გუნდიც ამას ქვია. ეს რა იყო? კარგი. მგზავრებს დავხედავ. საჭაშანს ხელშია. მიღებულია. სანერვილო არაფერია მეგობრებო. უამინდობის ბრალია. აიღებონი. კარგად ხარ? დიახ. ეს რა იყო? მაბადიეთ მეგობრებო, უამინდობაში მოგვიწია ფრენა. ეს თქვენია? ჩემია, სერ. ინებეთ? გმადლობთ. იუმორი კარგი აქვს, მაგრამ თვითფრენავის მართვა შეუძლია? თავს არ ვზოგავთ, სერ. შეგიძლიათ პირსახოცი მაინც მომიტანოთ? როგორც კი შეუძლებთ, მოგიტანთ. რა ხდება? კარგად ხარ? დიახ, უბრალო ნაკაწრია. კარგი. მომისმინე, ყველა თავის ადგილზე დარჩეს. გამონაკლისების გარეშე გასაგებია. ღვედები მოიჭირეთ. დიახ, სერ. ბონი ადგილზე დარჩი. რა ხდება? კაპიტან, ელექტროენერგია გამოიშტო. მართვა გადავიბარე. მიღებული. ჩამრთელები შეამოწმე და გადატვირთე. თვირთა. ბაზა 19 ვარ, ჩემი გესმით? არაფერი გამოდის. ელექტროენერგია არ გვაქვს. ალბათ ელექტრონიკა დაიწვა. ჯანდაბა. ვირმეს ესმის ჩემი? გთხოვთ მიპასუხეთ. 19 ბრმად დაფრინავს. მეხი დაგვეცა. ელექტროენერგია გამორთულია. სიბნელეში ვართ. ვინმე მიცის სად ვართ? რადიო გამორთულია. გადავდურთავ. სისტემა გაითიშა. ვერ უკავშირდებით. ელემენტები სიმენდად ვართ. ეს ნიშნავს, რომ 10 წუთში თუ არ დავეშვებით, ელექტროენერგია გაითიშება და თვითფრენავი ჩამოვარდება. წამზომი. რა?
დრო მითხარი ხოლმე. ყოველ ერთ წუთში გასაგებია? Okay. დიახ. კარგი. ხელით მართვაზე გადავდივართ, ჩვენი უკანასკნელი ლოკაცია. 427. სამხრეთში მანევა სამხრეთ დასავლეთით, 030-სკენ. სიჩქარისა და მიმართულების გათვალისწინებით სადღაც აქ უნდა ვიყოთ. შტორმი ჩრდილო-აღმოსავლეთით მიემართება. მანილამდე ვერ მივახცევთ. დახმარებას ვითხოვთ. Trailblazer 19. 40,000 ფუტიდან დაშვებას ვიწყებთ. არც რადარი გვაქვს, არც ნავიგაცია, არც ანტენა, არც კონტროლი. გთხოვთ, გვიპასუხეთ. ღმერთო ჩემო. ელექტრონიკა დაიწობონი. რთული გზა გველოდება. კარგი, კარგი, კარგი. არ არსებობს. ქალბატონებო და ბატონებო, ჩვენ? ქალბატონებო და ბატონებო, თვითმფრინავში ელექტროენერგია გაითიშე. გთხოვთ, ხვედები ყველამ შეიგარეთ. იძულებულები ვართ საშინელ ამინჩი ვიფრინოთ. რა მოხდა? გთხოვთ, ხვედები ბოლომდე შეიკარით. კაპიტან. დრო. 8 წუთი. მთვარეს დავკარგავთ. კომპას თვალყური ადევნე. მოემზადე. რამე თუ მოხდება მართვა შენ უნდა გადაიბარო. სეტყვა. წეულებაც დაიწყო. ჯანდაბა. შტორმი უნდა გადავლახოთ. და ვნახოთ სად აღმოჩნდებით. ჩემი ტელეფონი არ მუშაობს. არც ჩემი. მედი პატარავ, გამაგრდი, გამაგრდი. ღმერთო, მიშველეთ. ბორკელებს არ მომხსნი. ცურვა არ ვიცი. გამორიცხულია. მედი, მედი, შენთან ვარ, შენთან ვარ. წეული თვითფრინავი იშლება. შენი. სერ, ადგილზე დაბრუნდით. სერ, დაჯექით. აქ დარჩი, აქ დარჩი, იზაბელა, არადგე. დაჯექით, დაჯექით, დაჯექით. იზაბელა. ღმერთო ჩემო. შეგიძლიათ, დაეხმაროთ. დრო. 5 წუთი და 40 წამი. მიდი, მიდი, უნდა გააღწიო. ფუშენი. ესეც ასე. დრო. 4 წუთი და 30 წამი. კარგი. სადმე ხმელეთს ხედავ? გთხოვთ, სერ, დაბრძანდით. ყველანი ადგილებზე დარჩით, გთხოვთ. კაპიტანო, გზავრებს რა ვუთხრა? არ მეგონა ოდესმე ამის თქმა თუ მომიწევდა. გადახტომისთვის მოემზადეთ. კარგი.
კარგი. ყურადღება. ვთხოვთ ძლიერი ბიძგისთვის მოემზადეთ. თვითმფრინავი აღჭურვილია ცურვისთვის საჭირო ნივთებით. ვარდებით. როგორც კი დავაშვებით, შემდგომ ინსტრუქციებს გაგაცნობთ. მარია, ჩემი გესმის? ჰო, მიღებულია. მოემზადეთ. ღრუბლები არც ისე სტუმართ მოყვარე ჩანს. დრო. 3 წუთი. კარგი დელი. ბოლომდე მოვინდომოთ. ჩემს ბრძანებაზე ქარის მიმართულებით მოუხვევთ და ნიავის პარალელურად ვიფრენთ. ნელა და რბილად დავეშვებით. კარგი? ხედავ? იქით. მიწაც გამოჩნდა. ვეშვებით. ვიცით სად ვართ? სადღაც აქ უნდა ვიყოთ. ტერიტორია ზედმეტად დაბალია. თურმე მუშაობს. კაპიტანო. 90 წამი. კიდევ დაგვაცდის. რა ხდება? აქ ვარ დავაშვებით. 20 წამი. მგონი წყალზე დაშვება ჯობდა. დრო ამოიწურა. ეგეთ. გზას ხედავ. დრო. 10 წამად გადაცდა. თქვენ გზას ხედავ. ფრთები გასწორებულია? ფრთები გასწორებულია. საწვავს უშორებთ. მარცხნივ საწვავი გამოშვებულია. აქეთ არაფერია. მარჯვენა მხარე არ მუშაობს, კიდევ ვწდი. უარ ყოფილი. ჯანდაბა. ნაღმში ვსხედავთ. შასი ხელით ჩამოუშვი, სწრაფად. შასი ჩამოშვებულია და მზად არის. დაბალი ტერიტორია. მოკეთე. არა, არა. მუხრუჭები მზად არის. მაქსიმალური სიმძლავრით ვამუხრუჭებთ. ვამუხრუჭებთ. დამუხრუჭებაში დამეხმარებელი. არის. კარგი. ყველაფერი გამართულია. როგორ? ყოველ ერთ წუთში ერთხელ. არა დელი? ჯანდაბა. საწვავი ისევ აქაა. თვითმფრინავი კი გადახურებულია. ახლა ყველა გავიყვანოთ. წავედით. დელი, ყველა წინ გაიყვანე. გამიყვანეთ ამ წყეული თვითმფრინავიდან. ყველანი კარგად ხართ? სიჩუმე, ყველამ მომისმინეთ. თვითმფრინავი ახლავე ყველამ უნდა დატოვოს. რომელ მხარეს მივდივართ? ყველანი გაჩუმდით. წინ წადით. წინ. ყველამ უნდა დატოვოს თვითმფრინავი. ახლავე. მინდა ვიცოდე რომ აქედან თქვენი ნივთები დაივიწყეთ.
ისუნთქეთ. სასწრაფოდ წინ გადით. წინ. ისუნთქეთ, კარგი? ისუნთქეთ. ბონი. ორი. ორი ყავს. სერ, ორი. წავიდეთ. მიდით, გაინზერით, სწრაფად. თვითფრინავი მშვიდად დატოვეთ. ყველამ შეინარჩუნეთ სიმშვიდე. გამატარეთ. იჩქარე, ბონი. დიახ. ერთ რიგად მოეწყვეთ და წამოდით. მშვიდად. მიდით. სწრაფად, სწრაფად. გთხოვთ, გვერდზე გაიწიეთ. გვერდზე გაიწიეთ. კარგი, დასხედით. ხელები აი ასე დაიჭირეთ. ხელები გადააჯვარედინეთ. დაბრძანდით. Trailblazer-ი შტაბინა, ნიუ-იორკი. რეისი ნომერი 19, დაგირეკავ. რა ვიცი, ცინდი. სერ, სადღაც ფილიპინებიდან დასავლეთით დავკარგეთ. დაკარგეთ? თვითმფრინავმა მაღლა აფრენის ნებართვა ითხოვა ადგილობრივი დროით 5:16-ზე. 19 წუთისა და 23 წამის შემდეგ ყოველგვარი კომუნიკაცია გაწყდა. მანილას რადარზე თვითმფრინავი 5:53 წამამდე ჩანდა. ამ დროს თვითმფრინავი 20,000 ფუტზე აბლა დაეშვა და კავშირი გაჭრა. ახლავე დევიდ სკარსდეილთან დამაკავშირე. ნაკაწრები და ჩალურჯებები გვაქვს, თუმცა მგონი ხალხი უბრალოდ შეშინებულია. ვინმე ტელეფონი ეჯერს? არა, არავისი. პატიმარს რა უყოთ? არ ვიცი, ეს ჩემთვისაც ახალია. დავინახე ოფიცრის გასაღებს რომ დაადგა თვალი, ამიტომ ავიღე. საშიშია? მკვლელობის ბრალდებითაა დაკავებული. ოფიცერმა თქვა რომ შეიძლება საშიში იყოს. უბრალოდ თვალყური ვადევნოთ. და სხვა მგზავრებს მოარიდოთ. კარგი? ყველანაირად ეცადე. კარგი. კარგი. აიღეთ. ვფიქრობ თქვენ უნდა გქონდეთ. კარგი. წავიდეთ. კარგი. ხო. წყალი არცად ჩანს. რა ხდება? რა მეგვითხარით? შეიძლება პასუხი მივიღოთ. რაღაც ახსნა უნდა გქონდეს. კარგი, დამშვიდდით, დამშვიდდით. მომისმინეთ. მინდა თანამშრომლობისთვის მადლობა გადაგიხადოთ. წუხარ, ასეთი რამის გამოვლა რომ მოგვიწია და ვიცი რომ კითხვები გაქვთ. ხო. ხო, აი რა ხდება. მეხი დაგვეცა. ამიტომ დენის მთავარი წყარო და საკომუნიკაციო საშუალება გამართულია, ასე რომ დახმარების თხოვნა შეუძლებელია. რა? ხუმრობთ? არ არსებობს. ახლა მინდა რომ ყველამ მომისმინოთ. როგორ? რა უნდა ვქნათ? სიმშვიდე შეინარჩუნეთ, კარგი? როგორც კი თვითფრინავი გაგრილდება. შევალთ, ჩვენს ნივთებს ავიღებთ, წყალს დავლევთ და მოვიფიქრებთ, რა უნდა ვქნათ. იცით მაინც ად ვართ? დიახ, ვფიქრობთ რომ დავაოსთან ახლოს ვართ, ფილიპინების სამხრეთით. ფიქრობთ? ვფიქრობთ. რა გაგვიჭირს? გარწმუნებთ მე და ჩემი გუნდი ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ აქედან უსაფრთხოდ გაგიყვანოთ. გასაგებია? კარგი. გმადლობთ. წამოდით. ერი, მეგობრებო, ეს დევიდ სკარსდეილია. მისი სპეციალობა კორპორატიული სტრატეგია და კრიზისის მართვა. ბედნიერი ახალი წელი. იმედი ვიქონიოთ. ბოლო კონტაქტი აქ შედგა? დიახ. საშინელი შტორმი ყოფილა, რომელმა იდიოტმა მისცა გაფრენის ნებართვა. ეს ავიაკომპანიის პროტოკოლია. ცოტა მგზავრი იყო. ყველაზე ეფექტური მარშრუტი შევადგინეთ. მეგონა შტორმს თავს აარიდებდნენ. გეგონათ? მეტეოროლოგი ცხომარ ხართ. რამდენი საწვავი დაზოგეთ? დაახლოებით 12,000. გილოცავთ ასეთ სიტუაციაში ეგ ფეხის კირადაც არ გეყოფათ. დრო გადის, ყოველი წუთი მნიშვნელოვანია, თუ თვითფრინავი ზღვაზე დაეშვა, ან ხმელეთ შეეჯახა, ყოველი წუთი ერთ გადარჩენილ ან დაკარგულ სიცოცხლეს უდრის. გასაგებია? კარგი, მე რა გავაკეთო? სამხედროებს დაურეკო? თუ აგენტებს, რომელი აჯობებს? სოფლიოს იმ ნაწილში ამ დროისთვის ერთადერთი ვარიანტი გვაქვს. რას გულისხმობთ? იურისტები გაიყვანეთ. არაუშავს, მითხარით. კერძო აგენტები, უკვე შევატყობინე. დაქირავებული ჯარისკაცები? ტერი. ფილიპინები ამ ალფის სანაპირო არ გეგონოს. მინდა პრესრელიზები მოამზადოთ ყველა შესაძლო სცენარის გათვალისწინებით. გაუჩინარება მალაიზიას 370-ის მსგავსად. ჩამოვარდნილი თვითფრინავი გადარჩენილების გარეშე. თვითფრინავის გადაცება. თუ ახალ წელს რამე გეგმა გქონდათ, ჩათვალეთ ჩაგეშალათ. ცოტა უფრო შორს. ჰო, ბოლოში. რაც შეიძლება მჭიდროდ. ჰო. არ შეიძლება თვითფრინავში დავრჩეთ. უსაფრთხო და მშრალია. კარგი კითხვა, მისტერ სინკლერი. მე სინკლერი.
კონდიციონერის გარეშე თვითმფრინავი მზეზე შეიბრაწება. ასე რომ მაჯობებს. იქ დავრჩეთ, სადაც ჰაერი და თავშესაფარი გვაქვს. რადგან აქ ხართ, ხომ არ დაგვეხმარებით მეტ სინკლერ? გარგი, თუ ჩანთებში მწერების სამალს, მზისგან დამცავ კრემს ან საჭმელს იპოვით, გთხოვთ, ერთმანეთს გაუზიარეთ, კარგი? მისტერ გასპარ. იცით? როგორც ხედავთ, უსიამოვნო სიტუაციაში აღმოჩნდით. ამიტომ არც კი ვიცი რა უნდა მოგიხერხოთ. სიმართლე გითხრათ, მიკვირს ისევ აქ რომ ხართ. გგონიათ ისეთი სულელი ვარ, რომ უცხო ჯუნგლებში გაქცევას ვცდი? თან ხელბორკილებით? თუ გახსნას მთავაზობთ? მგონი ეგ არ გამოვა. ესე იგი სალაპარაკო არაფერი გვაქვს. ჭანდაბა. ასე ხდება, როცა 40 ამპერიან მცველს ერთი ქალაქის გასანათებლად სამყოფით დენი დაარტყამს. ნახე, მეგობარო. რადიო რა მდგომარეობაშია? აბა, უნახოთ? არა. დამწვარია. სულ დამდნარა. დამიმღები? დენის გარეშე რთული სათქმელია. შეგვიძლია საიზოლაციო სალტე კვების ბლოკად გადავაკეთოთ. და ბატარეიდან მეტი ელექტროენერგია მივიღოთ. თეორიულად. კაპიტანო, თვით ფრინავიდან ყველაფერი გამოვიტანეთ. გარდა ცხედრებისა და მათი პირადი ნივთებისა. მე მივხედავ. კარგი. ბონი. დიახ. იზაბელას გამოვწუხვარ. ლუის გასპარი. ჯიბის დანა, საათი, გასაღები, საფულე. საკეთებ ძმო. ხომ იცი რას ამბობენ? თუ ვიდეო არ არსებობს, ესე იგი არ მომხდარა. ყველანი აქ ვართ. მარტო, ჯუნგლებში. წარმოდგენა არ გვაქვს, როგორ გავახცევთ. ფრენების ისტორიაში ყველაზე საშინელი ფრენის გადარჩენილები. აი ჩვენი საყვარელი თვითფრინავი, რომელმაც ჩამოვარდნა გადაწყვიტა. Trail Blazer-ი. ამავე კომპანიით აღარასდროს ვიფრენ. აი ჩვენი საჭმელი, რომელიც დაახლოებით 1 საათს ყვეყოფა.
016. ეს კურსი 13 წუთის განმავლობაში გვეჭირა. ესე იგი, მეხის დაცემის შედეგად მიმღების დაზიანების შემდეგ გამოვთვალოთ 17 წუთის 300 მილი საათში. ამას თუ გავამრავლებთ, ჭიანდაბა. 1000 კვადრატულ კილომეტრიანი საძიებო რადიუსია. სასწაულია საჭირო რომ გვიპოვონ. კაპიტანო, ეს კუნძული, ჯოლო, ძალიან ცუდი ადგილია. რა? სეპარატისტები და კრიმინალები აკონტროლებენ. არც მთავრობა ხავთ და არც პოლიცია. თუ ამ კონსულზე ვართ, საფრთხე გვემუქრება. გარგე, ბონის უთხრათ. ჯერჯერობით ხალხს ნუ გავუმხელთ. ეს კაციც ჩვენთანაა. მისტერ ამოუცნობი. ძალიან მეგობრულია. არა. კაპიტანო. ნუ მიღებთ ამ წაულ ვიდეოებს. თავი დაარტყით. როგორ ხართ? მარია, შეგიძლია აფთიაქი მომიტანო? ჰო. მინდა რომ პრესკონფერენცია გამართო, ტერი. განცხადებას მომამზადებ, თუმცა კითხვებზე პასუხიც მოგიწევს. არ დავიცადოთ, სანამ მეტი გვეცადინება. თუ დავიცდით, იფიქრებენ რომ რაღაცას ვმალავთ. შეშფოთება გამოხატე, მოგწალებული იყავი, ეს არ გესწავლება. გასაგებია. ესეც ასე. თქვენ, მისტერ სინოპტიკოსო, დროა დანაშაული გამოისყიდოთ. იმ თვითფრინავის შესახებ ყველაფერი მჭირდება. ფრენის დრო, ტექდათვალიერების ჩანაწერები, ტექნიკოსების სახელები, რომლებმაც ის ბოლოში ამოწმეს. ყველაფერი. იახ, სერ, გასაგებია. დარწმუნებული ხართ, კაპიტანო? არა. თუმცა არც ისე ბევრი ვარიანტი გვაქვს. არ დავაბამ. თუ გაიქცევა, სხვა მგზავრებს მაინც მოშორდება. კარგი. წავიდეთ, სხვებსაც გავაგებინოთ. აბა, ყველამ მომისმინეთ. სიტუაციას გაგაცნობთ. ჩემი და მისტერ დელის გამოთვლებით, ვფიქრობთ, რომ სულუს არქიპელაგის ერთ-ერთ კუნძულზე დავეშვით. არ ვიცით, რომელ კუნძულზე. პრობლემა ისაა, რომ მიმღების დაზიანების ადგილიდან აქამდე ტერიტორია იმდენად ვრცელია, რომ ჩვენს პოვნას დრო დასჭირდება. ღმერთო ჩემო, ამიტომ საკვების და წყლის დაზოგვა მოგვიწევს. შემდეგი ნაბიჯირა იქნება. კვამლის სიგნალი? არ გაჩუმდები? თავი დაანებე, თვითფრინავი დასვა, არაფერ შევჯახები ვართ. თუმცა უკაცრიელ ადგილას ვართ. დავიკარგეთ. ო, კარგი რა. სამაგიერო, არაფერ შევეჯახეთ. წუხელ რაღაც დაწესებულებას გადაუფრინეთ. იმედი მაქვს, რომ ტელეფონი ან რადიო ექნებათ. თუ იქამდე მივახცევ და ვინმეს დაუკავშირდები, რამდენიმე საათში გადაგვარჩენენ. მანამდე მინდა, რომ ყველანი ბრთხილად იყოთ, რადგან არ ვიცით, ჯუნგლებში რა ხდება. გამოყვებით. მეც სამოვა. მადლობელი ვარ. თუმცა მისტერ გასპარმა სიკეთე გამოიჩინა და მომყვება. რა? ხელბორკილებიანი კაცი მიყავთ? ლოგიკურია. სამოდი. დათო. დათო. დათო.
რა ხდება ბიძია? წუხელ დიდმა თვითფრინავმა ჩემს სალს გადაუფრინა. ძველი მაღაროდან მოფრინავდა. ძალიან დაბლა დაფრინავდა დათო. გონი დაეშვა კიდეც. დაეშვა? ასე მგონია. დარწმუნებული ხარ, რომ სამხედრო არ იყო? ვერ გეტყვი. სამხედრო არ იქნებოდა. მანილაში ჩემი ჯაშუშები გაგვაფრთხილებდნენ. ჰო. ოჯახს აუღე. თვითმფრინავი იპოვე. ყველაფერს ვაკეთებთ, რაც შეგვიძლია, რათა რეისი ნომერი 119 ვიპოვოთ. უკვე დაადგინეთ, რომ თვითმფრინავი ჩამოვარდა? არა, ეს დანამდვილებით არ ვიცით. ძალიან ცირე... დარწმუნებული ხარ, რომ მამას თვითმფრინავია? ჰო. თანამშრომლობთ რეგიონის სამძებრო და საგანგებო სამსახურებთან. როგორც კი რამე სიახლე გვექნება, შეგატყობინებთ. იმედია, კარგ ამბავს გავიგებთ. შენი ოფიცრის ჩანთა შევამოწმე. შენი ჯიბის დანავიპოვე. ყოფილი სამხედრო ხარ? პარაშუტისტების გუნდის უფროსი ვიყავი. ფრანგული ლეგიონის. დროშებს იხდიან, მაგრამ თუ მუშაობა შეგიძლია, კითხვებს არ გისვამენ. კითხვებს? ყველაფერი შავთეთრი არ არის, კაპიტანო. უბრალოდ არასწორ დროს არასწორ ადგილას მოხვდი. არავის ადარდებ სინამდვილეში რა მოხდა. 18 წლის ვიყავი და მივქარე. ამიტომ ციხეში ამოლყობის ნაცვლად გავიქეცი და ლეგიონს შეუერთდი. სულ ეს იყო. როგორ დაგიჭირეს? დაივიწყე. სულ ერთია. ახლა მე გითხოვ რაღაცას. ჩემი დანაწა მოიღე. ბოდიში არა. ჩანთაში ჩავტოვე. მკვდარი ოფიცრისი არაღი? მგონი უკვე ახლოს ვართ. ბროდი ტორესი, შოტლანდიელი, ბრიტანეთის მოქალაქე, სამეფო საჰაერო ძალები 20 წელია კომერციულ რეისებს ასრულებს. ნიუ-იორკიდან ლონდონში, პარიზში, ტოკიოში დაფრინავდა კარგ მარშრუტებზე. შემდეგ გადაიყვანეს ეგვიპტეში მერიდიანათი. ფრონტიერით და ტრეილბლეიზერით მესამე დონის მარშრუტებზე დაფრინავს, რატომ რა მოხდა? ვიდეო ნახეთ. სად არის ჩემი სასმელი? ღმერთო. სასმელი 10 წუთის წინ მოვითხოვე. დაახვიე დროზე. მოიცა, მოიცა. რა ჯანდაბა ხდება? უარესი რა უნდა მოხდეს? აი ასე, აი ასე. ეს ტიპი მომწონს. ამის დედაც.
ჯანდაბა. კარგი. ჯონ შელბეგ დევიდ სკარსდეილი ვარ, სტატუსი მომახსენე. პირწ ამზადებთ, 9 საათზე ჰაერში ვიქნებით. გთხოვ, სკარდი, მითხარი რომ მაკაოში უბრუნდებით. მანილაში გასაფრენად მოემზადეთ, ნახოთ რა გამოვა. ესე იგი წარმოდგენა არ გაქვთ თვითბრინავი სად არის. ერთი ვიცი მაკაოში ნამდვილად არ არის. ძვირი დაგიჯდება სკარდი, ძალიან ძვირი. ახალ წელს გილოცავ. გავდივარ. გზაში არიან. სამ საათში ადგილზე იქნებიან, როგორც კი თვითფრენავის ლოკაციას დავადგენ, პარაშუტი დაეშვებიან. საგანგებო ფონდი რამდენია? 500 მილიონი. მაგარია, ინდონეზიის ციხიდან ერთ-ერთი ჩვენგანის დასახსნელად ქვეყოფა. აიღე. მზად ვარ ბიჭებო. უკვე კი. აიღეთ ბოს. ერთი, რვა. მოგესალმებათ Trailblazer Airlines-ი, კარმენი გისმენთ. კარმენ, კარგად მომისმინე. სასწრაფო საქმე მაქვს. მე კაპიტანი ბროდი ტორენსი ვარ. Trailblazer 19-დან. სულუს ზღვაში ერთ-ერთ კუნძულზე დავეშვით. უკაცრავად, არაფერი მესმის. ჩემი სახელია ბროდი ტორენსი. Trailblazer 19-ის კაპიტანი ვარ. დაჯდომა მოგვიწია. ავარიულად დავეშვით. სერ, ამ შემთხვევასთან დაკავშირებით მთელი დღე აზარები შემოდის. გესმით? მესმის, აქ ვარ. მინდა რომ სასწრაფო საგანგებო სამსახურთან დამაკავშიროთ. მთელი დღეა ასეთი ზარები შემოდის. მოკეტე და მომისმინე. დამშვიდდით, სერ. მთელი დღეა. ბოდიში. თვითფრინავის გაუჩინარების გამო გვირეკავენ. შეგიძლიათ თქვენი სამკერდე ნიშნის ნომერი გითხრათ. ჯანდაბა. ახლა სამკერდე ნიშანი თან არ მაქვს, კარმენ. სერ, ნომრის გარეშე. უნდა დამიჯეროთ. კარმენ, გესმით რას ვამბობ? მესმის. ჩვენი თვითფრინავი ჩამოვარდა. ნომრის გარეშე. კაპიტანი ვარ, ტრეილ. გესმით? რა დროს წეული სამკერდე ნიშანია? კარგი, დანიელა. იმედი არ გამიცრუო. გისმენთ? დანიელა, მადლობა ღმერთს. ჩემი გესმის? ახლა მომისმინე. მამა, შენ ხარ? ჰო, ძურფასო, მე ვარ. კარგად ხარ? მამა. კარგად ვარ, კარგად, ჰო. არი ლაპარაკო, უბრალოდ მომისმინე. შეიძლება გაითიშოს, კარგი? სწრაფად, რასაც გეტყვი ჩაიწერე. დანი, ახლა არა მამი და კერი. მამა შენია, დანი. ჰო, ჰო. სათხარ, ბროდი. კარგი ვიწერ. თვითფრინავი ჩამოვარდა გესმის? მინდა რომ ჩაიწერო რასაც გეტყვი და დაუყოვნებლივ Trailblazers-ს გადასცე. კარგი. კარგი, კონძულზე ვართ, სადღაც ჯოლოსთან ახლოს. სულუს ზღვაში. რადიო არ გვაქვს. არ ვიცი რომელ კონძულზე ვართ. მოიცადე, გაჩერდი. მამა. მოიცადე. Get out of here!
Пущени. Жандаба. Გამოდი, კაპიტანო. Არაფერს დაგიშავებ. Дали. Чкара. Унда წავიდეთ. Каргат хар. Ара. Герчевния мис адგილას იყო. Ара. ძალიან კარგი. დაივიწყე. Да მოგვიანებით იგლოვე. ვინმეს დაუკავშირდი? Ო. მაგრამ მათი იმედი არ მაქვს. Телефони гайтиша. Датенилия. Чамкети гахсени да исроле. Дату. Вибовет. Сад. Магарус ксазе. Диди тут фринавия. Беври халхия. Уцхоелеби ариан. Ахлос ар мивсулвард. Хода ми видет. Гаги мартла есени ром мовишоре. Гули мекзнопс кидев шахтебия. Моди ак, моди. Нахе. Ак паспортабия. Филиппинеби, Британети. Эй, Торрес. Нахе. Марк და მარია მარნჰემები, კეთილი სამარიტელის საძმოს მისიონერები. ჯანდაბა. ხვალისთვის 200,000 დოლარი ნაღდი ფული უნდა მოამზადოთ. ამბობენ, რომ ხვალამდე მათი ინსტრუქციები უნდა გაითვალისწინოთ, თორემ დაგხოცავენ. მგზავრებთან უნდა დავბრუნდე. Чандаба. Меде.
გაიგონეთ? ჰო. ვიღაც მოდის. ჰეი, ჰეი. აქ ვართ. აქ ვართ. აქეთ. აქეთ. აქ ვართ. უკან დაიხიეთ. უკან. უკან, უკან წადით. არ ვიცით ვინ არიან. არ ვიცით ვინ არიან. უკან, უკან, მიდით, გაჩერდით. გაიგონე. მანქანა გააჩერე. რა? რა ჯანდაბაგჭირს? ჯანდაბა. კაპიტანი სად არის? უფროსი მე ვარ. მოიცადე. სია მომეცი. გზავრები სია. ფუშენი, მათთან უნდა მივიდე. მოიცა, მოიცა, გაჩერდი. გზავრები სია. კაპიტანი ბროდი ტორესი ხარ? კაპიტანი ტორესი აქ არ არის. სად არის? სად არის? მოიცადე, გაჩერდი. ის დახმარების სათხოვნელად წავიდა. სად? არ ვიცი, ტელეფონს ან რადიოს ეძებს. ესე იგი, არავინ იცის აქ რომ ხართ. არა! паспорти. Корелия. автобус ядит. срапат. медит. гайнзерит. даучкарет. არა, არა, არა. კომპიუტერების სამგაულები, აიპადები. ყველაფერი წამოიღეთ. რა ჯანდაბაგჭირს? სულ გამოსერდი? რა პრობლემა გაქვს? მაინც რა უნდა გექნა? არნიით მოვიდნენ.
შეგვიძლია გავიგოთ სად არიან. ამათ ეწოდინებათ. მერე. ხმერთო. ეწოდინებათ. გაგიჟდი. ჯანდაბა. ჯანდაბა. ფუშენი. არ გაინძრე. ინგლისური იცი? ჰო, ჰო. ცოტა, ცოტა. ჯიბეები მოდრიალე. დროზე. კარგი. ხელები თავზე. ვინ არის? დათუ ჯუნმარი. უფროსი ის არის. დათუ. უფროს ნიშნავს. საწაიყვანა. მითხარი. საწაიყვანა. თუ გეტყვი. დათუ მომკლავს. ჩემს ოჯახს ამოხოცავს. ის თუ არა. მე მომკლავ. სოფელ დანდულიჩი. დანდულიჩი სად? მიდი დროზე. საწყობში. დინარესთან. მერე ნავით წაიყვანს. ნავით სად წაიყვანს? არ ვიცი. სად? მითხარი სად? მითხარი დროზე. არ ვიცი. რასაც დათუ გვეთყვის, იმას ვაკეთებთ. უნდა გავყვე. რისთვის? უნდა დავიცადოთ. ხომ თქვი რომ კავშირი დაამყარე? არ ვიცი რა გაიგეს. აქ ლოდინს არ ვაპირებ. ჩემი მგზავრები არიან. მათზე პასუხს ვაგებ. ვალდებული არ ხარ წამოხვიდე. ამას არც გთხოვ. Trail Blazer 19-ის კაპიტანი ვარ. დაშვება მოგვიწია. ავარიულად დავეშვით. სერ, ამ შემთხვევასთან დაკავშირებით მთელი დღე აზარები შემოდის. გესმით? მესმის. აქ ვარ. მინდა რომ სასწრაფოდ საგანგებო სამსახურთან დამაკავშიროთ. მთელი დღე ასეთი ზარები შემოდის. მოკეთე და მომისმინე. დამშვიდდით. ამის მერე კავშირი გაწყდა. შემდეგ დორენს მაშვილს დანიელას დაურეკა მაუიში. მან ჩანაწერის დეტალები დაადასტურა, მითხრა რომ სადღაც ჯოლოს კუნძულებზე დაეშვნენ. თანამგზავრთან სწდომამ ჭირდება რა ამ ტერიტორიაზე თვითფრინავი ვიპოვა. ჩვენი აგენტები იქ არიან, ჯოლოს კუნძულების თავზე იფრენენ, სანამ მათ ადგილსამყოფელს არ მიაგნებენ. მაგრამ მანამდე კავშირები გამოიყენე და სწდომა მომეცე. გასაგებია. ხოჯახდელი. Завры. გზავრები მწევლა დაიყვანეს დანდულიჩში. სოფელ დანდულიჩში ერთი გზა შედის და ერთი გამოდის. ეს რამეში გამომადგება? დაგალური იცი? ახლა უკავშირდება. მოიცადე, მგონი. მივიღეთ, მივიღეთ. ვიპოვეთ. დეივ, თვითფრინავი ვიპოვეთ. ჯოლოს კონძულები, ტორენსი მართალი იყო, დაიცადეთ. აი ისიც. ვერ ვიჯერებ, რომ მოუნებელია. კოორდინატებს ჩვენს აგენტებს გავუგზავნი და უყოვნებლივ დაეშვებიან ადგილზე.
საჭირო არ არის. ფილიპინების მთავრობას დაუკავშირდებით. მგზავრების გადასარჩენად ადგილობრივ პოლიციას გაგზავნიან. ასეთი მარტივი არ იქნება, დერი. რატომ? რადგან ჯოლოს კუნძულებს მთავრობა არ ხავს. სეპარატისტები და სამხედროები აკონტროლებენ. იქ ფილიპინების არმიაც კი არ ჩადის. გუდი თქვა ბევრჯერ ასროლინეს. ბიჭები პარაშუტით დაეშვებიან. თუმცა ხალხის გამოსაყვანად დახმარება დაშირდებათ. სოფელი იქით 2 კილომეტრშია. ასე უბრალოდ მათ დაბრუნებას ვერ სთხოვ. შენ ხომ ჯარისკაცი ხარ? იმედი მქონდა რომ რამე იდეა გექნებოდა. ჩანდაბა. გმადლობ. რომ მეხმარები. ლეგიონის მოდელი ამბობდა ხოლმე. ხსნა შესაძლოა ყველა უჩვეულო ადგილებში ხბოლო. აქაურობა აშკარად გამოდგება. მოიცა, მოიცა. გაჩერდით. გაჩერდით, რას აკეთებთ? მოიცადეთ, გაჩერდით. წამოდი. წამოდი დროზე. მიდი. ადექი. არა. ადექი. არა. ამარა. ყונה ბალა. ო. სახელი, ქვეყანა. სახელი, ქვეყანა. მაქსველ კარვერი, ინგლისი. სახელი, ქვეყანა. ბრი ტეილორი, ამერიკა. სახელი, ქვეყანა. სახელი, ქვეყანა. მეტ სინკლერი, ამერიკა. სახელი, ქვეყანა. კეითი დარ, შვედეთი. სახელი, ქვეყანა. სამუელ დელი, ჰონგ-კონგი. ბლეკ! ბლეკ! ოი, ნუ გიდა ყვა მეჭა. დე, დე, ბლეკ! ლი. ლი. ვალანტი დიგელ. შელბეკ. აქ ორი გვამია. მიღებულია. დაცვა დააყენეთ. თვითფრინავის ყველა კარი გააღეთ. უკავშირდებით Trail Blazers. შელბეკ 6 ვარ, გესმით ჩემი? შენი გესმის შელბეკ. გამოსახულებასაც მალე მივიღებთ. თვითფრინავი შევამოწმოთ. აქ არის. დიახ, დერეგისმენტ. რას ნიშნავს არა? ბორძზე ორი გვამია. დაგვანახე. ჯანდაბა. მგონი ეკიპაჟის წევრები არიან. სიტუაციის სერიოზულობა სათანადოდ გაიაზრე? დახურე, დავინახეთ. ეს მიუღებელია. ეს მიუღებელია. გადაეცი რომ ასე ვთქვი. ფილიპინელები მარშალთა გუნდს ჯარისკაცების გარეშე არაგზავნიან. 24 საათი დაგჭირდებაო. ყველაფერი გასაგებია. მგზავრებიან ეკიპაჟის დანარჩენი წევრები არჩანან? არჩანან, ბოს. ყოველ შემთხვევაში მე ვარ ხედავ. ჯანდაბა. მიუმართავ Trail Blazers. ამას ხედავთ? როგორც ჩანს, მგზავრები მძევლება დაიყვანეს. ნავებს ხედავ. საწვავს ასხამენ. ჯანდაბა. კონსოლიდან მიხავთ. თუ წავლენ, ყველაფერი დასრულდება.
ჩუმად უნდა ვიმოქმედოთ. არ ვისურვით სანამ აუცილებელი არ იქნება. სულ ეს არის? ესაა შენი გეგმა. შენ უკეთესი გაქვს. ჯანდაბა. ეს არის ჯონ მარია. აი ავტობუსიც. იმ სახლში უნდა იყვნენ. აკეთ. შენი. მიდი. ყველანი კარგად ხართ? დიახ. დიახ. ხო, რა ხდება? კარგი. კარგი, ხელებს ყველას გაგიხსნით და წასასვლელად მოემზადეთ. დაუჩქარეთ. აკავრობას დავათვალიერებ. კარგი. ისევ ავტობუსში ავალთ. სად მივდივართ? თვითფრინავთან. რა? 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 ყველაფერი რიგზეა. Trail Blazers-ს დაუკავშირდი. არ ვიცი რა ინფორმაცია მიიღეს, მაგრამ იციან რომ ცოცხლები ვართ. ასე რომ თვითფრინავსი პოვიან და ჩვენც მოგვაგნებენ. კარგი? ყველანი მზად ხართ? დიახ. ხო, კარგი. ჩუმად და სწრაფად. კარგი. სწრაფად, სწრაფად. დროზე. დროზე. დროზე, ადით, ადით. სწრაფად. ამის მართვა შეგიძლია? კი. ყველაფრის მართვა შემიძლია. კარგი. აი გასაღები. გონი დიდი უნდა იყოს. დაჭერდით. რა? მოცა, მოცა. გზაზე უამრავი შეიარაღებული ნაბიჯვარია. თუ მაწრი გავივლით დაგხოცავენ. შემიძლია სროლა ავუტეხო, მაგრამ მე უფრო მეტი მოვა. შენი. კარგი, მათ მე მივხედავ. მაინც როგორ? ყურადღებას გადავატანინებ. ჩაუბარდები. ესაა შენი გეგმა? შენ უკეთესი გაქვს? სხვა გზა არ გვაქვს. შენს ოჯახს ვეღარასდროს ნახავ. ამათ ოჯახებზე რა სიტყვი? ხომ გესმის რომ უნდა ვცადო?
კაპიტანი ვარ. ეს ნაბიჭვრები არ მომკლავენ. მათთვის ზედმეტად ძვირფასი ვარ. ჰო. აქ დაიცადე. ეს გამომართვი. ჰეი. არის აქ ვინმე? ჯუნ მარს უნდა დაველაპარაკო. იარაღი არ მაქვს. არა, კაპიტანი ვარ. პილოტი მე ვარ. პილოტი ხარ? კაპიტანი ტორესი? ჯუნ მარს უნდა დაველაპარაკო. და თუ ჯუნ მარს მოგვითხრა გითხრა რომ დახმარების სათხოვნელად წახვედი. როგორ ჩაიარა? ამაზე სალაპარაკოდ მოვედი. მანილას დაუკავშირდი. ჩვენს გადასარჩენად დახმარება გამოგზავნეს უამრავი ჯარისკაცი. ასე რომ მგზავრების დაბრუნება მინდა თუ შეიძლება. გონია აქ მოხვალ და მელაპარაკები და მიბრძანებ, რა გავაკეთო? გეშლება. ახლა ჯოლოში ხარ, პილოტო ტორეს. გადასარჩენად არავინ მოგაკითხავს. მომისმინე. ფრენისას პრობლემები შეგვექმნა. თვითფრინავის დასმა მომიწია. ჩემს ხალხს უბრალოდ შენ დაბრუნება უნდა. შეგიძლია გაგვიგო? ახლა ესენი ჩემი ხალხია. შენც ჩემი ხარ. არ აქვს მნიშვნელობა რატომ. ჯოლოში ყველაფერი მე მეკუთვნის. სანამ მომბესრდება. პატარა კაცის სიკვდილი არავის ადარდებს. მაგრამ თუ დიდი კაცით მაგალითს მივცემ და მოკლავ, ანერვიულდებიან და გადაიხდიან. წადიშენი. ჰაჯან. მოგალი. შენიანები ვართ, კაპიტანო. ადგილზე დარჩი, ადგილზე დარჩი. დაშავებული ხარ? კაპიტან ტორენს, დაშავებული ხარ? არა, კარგად ვარ. ობიექტი ხელუხლებელია. აღმოსავლეთით მთავარ შენობაში გესმით? შელბექი ვარ. არა, მოიცადეთ, დანარჩენები წაიყვანეთ. ჩვენთან არიან, გავიქცეთ. წამოდი. დროზე, გაიქეცით. უსაფრთხოდ ხართ, წადით. ყველანი კარგად ხართ? ყველანი დაწექით. დაძარი, ახლავე დაძარი. ჰაჯან. ჰაჯან. მთელი კუნძული გააღვიძეთ. ყველანი თვითფრინავისკენ. მაგრად მიგბეგვეს, კაპიტანო, როგორ ხარ? კარგად, კარგად, გმადლობ. ვინ ხართ? ტრეილ ბლეიზერის გამოგზავნილი სპეციალური გუნდი ვართ. ჯონ აიზეკი, მო, უილისი და ლეიკი. მოიცადეთ. თქვენ თუ სპეციალური გუნდი ხართ. მაშველები როდის მოვლენ? 24 საათზე ადრე ვერ მოვლენ, ასე რომ სამწუხაროდ. მაშველთა გუნდიც ჩვენ ვართ. 24 საათში? ამ დროს ცოცხლები აღარ ვიქნებით. მესმის, ამიტომ გაუთვალისწინებელი გარემოებისთვის უნდა მოვემზადოთ. საგანგებო სიტუაციისთვის ფონდი გვაქვს, თუმცა კონძულის დასატოვებლად საკმარისი არ იქნება. ამიტომ
რას გთავაზობთ, კაპიტანო? ჯანდაბა. გეგმა მაქვს. არა, ამის თქმა არ შეგვიძლია. ამ დროისთვის მცირე ინფორმაცია გვაქვს, თუმცა რეგიონში არსებულ მაშველთა გუნდთან თანამშრომლობთ. იმედი გვაქვს? мама არ ვიცი ამას ნახავ თუ არა, მაგრამ ძალიან მიყვარხარ. საუკეთესო мама ხარ. დამაპატია რომ ამას ხშირად არ გეუბნებოდი. არ ვიცი მან რა ხდება. დაშავებული ხარ თუ არა. ძალიან მეშინია. ამიტომ გთხოვ, შინ დაბრუნდი. Trailblazer, Shellback 6 ვარ. ერთი წუთით. შენი მესმის სტატუსი მომახსენე. მძევლები უსაფრთხოდ არიან, თუმცა ახალი გეგმა გვაქვს. არ მოგეწონებათ. წამოდით, დაუჩქარეთ, გამოიქეცით. სირბილით, სირბილით. აქ შეკრიბე. შეგროვდით, შეგროვდით. ყველანი მოდით. სტრაფად. მაშალთან მთელი გუნდი 24 საათზე ადრე ჩვენს გადასარჩენად ვერ მოვა. რა? მათ ვერ დაუცდით. თავს მთელი არმიით დაგვესხმებიან და ვერ გადავრჩებით. მე და დელიმ თვითფრინავში ელექტროენერგიის აღდგენა მოახერხეთ. ერთადერთი შანსი გვაქვს. აქედან ამ თვითფრინავით უნდა გაგიყვანოთ. მოიცა, მოიცა, რა? მესმის. კი, მაგრამ როგორ? მოусმინეთ. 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 რომ არ მჯეროდეს. რომ ეს შესაძლებელია, ამ თვითფრინავში არ ჩაგსვამდით. შვილი მყავს. და ძალიან მინდა რომ სახლში დაუბრუნდე და კიდევ ერთხელ ჩავეხუტო. გეუბნებით რომ ეს თვითმფრინავი შინ დასაბრუნებელი გზაა. აქამდე მოგიყვანეთ. უბრალოდ მინდა რომ კიდევ ერთხელ მენდოთ, კარგი? კარგი. თვითფრინავი შემოწმე. არის. ყველანი მისტერ დელის გარავით. აკეთ, აკეთ. დაუჩქარეთ. აკეთ. მომყევით სწრაფად. შელბეკ რამდენი მაქვს დრო? მაქსიმუმ 2 წუთი. დარწმუნებულები ვერ ვიქნებით, რომ თვითმფრინავი დაზიანებული არ არის. შეიძლება ძრავა მწყობრიდან გამოვიდეს. შელბეკი ამბობს, რომ ეს შესაძლებელია ადგილ რესტორედის იმყოფება. წესიერი შემოწმების გარეშე ასეთი დასკვნების გამოსატანად კვალიფიკაცია არ აქვს. მაცე ნადირობენ ტერი. შენ კი შემოწმებაზე ლაპარაკობ. მას შემდეგ რაც გამოიარეს, წარმოიდგინე რა მოხდება. თუ ტორენს საფრენის და ყველა სამოხოცვის ნებას დავრთავ. წარმოიდგინე რა მოხდება, თუ ნებას არ დავრთავ. თვითმფრინავში ადით. სტრაფად. გაიქეცით, გაიქეცით. ყველანი ბორძე. წამოდით, სტრაფად მარია. სტრაფად. ჯანდაბა. ძალიან ბევრი ცუდი ბიჭი მოგდევს. უნდა დაუჩქარო, კაპიტანო. კარგი. ორ რაზმს ვხედავ. აქ და აქ. და როგორც ჩანს, მესამეც არაა შორს. ჯერეს მუხრუჭი უნდა შევაკეთო. ეცადეთ რომ მოიგო. გასაგებია. დაუჯერეთ, სტრაფად, წავიდეთ. გაინზერით. ბონი. მივხედავ, კაპიტანო. დამეხმარეთ. გაინზერით. გაინზერით. ვერ ამომყავს. სტრაფად, სტრაფად. დასვლის დროა, კაპიტანო, ახლავე უნდა გავფრინდეთ. იარასტენი.
ესენი ვინ არიან? Shellback, Shellback, რაცი ამჭirdeba. გუნდთან კავშირზე ვართ. როგორც კი ძრავას ჩავრთავ, ორი წუთი გექნებათ. კიბეს დავტოვებ, მიღებულია. ხომიცი თვითფრენავში შენთან ერთად ვერ ამოვა. ჰო, კარგი. წარმატებას გისურვებ. შენც, ჩემო კაპიტანო. მეღვედი უნდა შეუკრაბონი. ყველანი დასხედით, კარგი? სულ ცოტა ხნით დარჩით ჩემთან. გადატვირთვის გარეშე კაბინის კარები არ იკეტება. ყველა ღია დატოვე, კარგი? ბალანსი რომ არ დაირღვეს. ელექტრონიკა ისევ გამორთულია. ეკრანებზე არაფერი ჩანს. ჰიდრავლიკა შევამოწმე. კარგად გამოიყურება. კარგი. დამხმარე ენერგიის წყარო მუშაობს? დიახ, მუშაობს. ჩართულია? ჩართულია. კარგი. კარგი, დელი. ძრავა ჩართე. ძრავას ვრთა. კარგად ხართ? ო, კარგად ვარ. დაწექით. შენი, ყუები გამითავდა. ჩვენს მარაგში მოძებნე. ლეიკი არ ახსტენი. იარაღს ვტენი. ჩემთან დარჩი დელი, ყურადღება მოიკრიბე, ვიწყებთ. ჩვენი პატარა მოვაბრუნოთ. პილოტს დაუმიზნეთ. საწავის ავს რომ მოარტყან დავიღუპებით. კაპიტანი ტორენსი ვარ, გესმით ჩემი? ვირმეს ჩემი ესმის სამის დედაც. აფრენას ვიწყებ. კაპიტანო, მომისმინეთ. თვითფრინავი ადგილზე უნდა დარჩეს გასაგებია. კაპიტანო ტორენს, მე დევიდ სკარსდეილი ვარ. მითხარით რა გჭირდებათ? მინდა რომ მიმართულება მომცეთ. არც რადარი გვაქვს, არც ნავიგაციის სისტემა, მთლიანად ხელით ვმართავთ. ალბათ მაქსიმუმ 300 მილის დაფარვა შეგვიძლია. დასაჯდომი ადგილი მომიძებნეთ. შალდეკ. შენ და შენი ბიჭები სასწრაფოდ ბორტზე ამოდით. როგორც კი მოუხვევ, აფრინდებით. თვითფრინავში ადით. გასაგებია. დამაზღვიე. წავედით. გზა გვეყოფა. უნდა გვეყოს. გასპარ გაინძერი, გაინძერი. გასპარ დროზე. გასპარ, იმოძრავე. წავედით. მარცხენა მხარეს უფთა. მარჯვენა მხარეც. მეც ვეღარ დავიცდით, ჩელბეკ. რა ხდება? მიდი, აფრინდი კაპიტანო. დაიწიე. ეს როლე. დ
დაწექით. Rajandaba. Seems loaded. Gargadwar. Energia skargavt marjana zravashi. Gamovta. Ara, rat sheidzleba meti simzlavre gvchirdeba. Shevejakhebit. Shevejakhebit. Marzgena zrava daitsavi. Medi. Marjana zrava davgarget. Akhla gamorte. Тиша. Рамденат цуда да асакме. Марджуена пта дазианебули. Джандаба. Карги твалқуриадевне. Могмартав 19. Хайрши варт. 19 ткуни сичкаре саачи 220 километрия. Сичкарес унда моуматот. Упро срафат вер випренд. სიმაღლე 120 მეტრი. 900-მდე უნდა ახვიდეთ, თორემ ჩამოვარდებით. ვერც სიჩქარეს გავზრდით და ვერც სიმაღლეს. 119 ახლავე უნდა აფრინდეთ, უფრო მაღლა. გარებიც კი არ გვაქვს. კაბინის ჰერმეტულობა დარღვეულია, საწავი ცოტა გვაქვს. და ახლა ხან ძრავა დავკარგეთ. იმას თუ მეტყვით, რაც ისედაც ვიცი. დასაფრენი ადგილი მიპოვეთ. ვეძებ თავისუფალ დასაჯდომ სივრცეებს. ეკრანზე მაჩვენეთ. საუკეთესო ვარიანტი. სიასის კონძულია, 50 მილი სამხრეთით. მიმართულება 15 გრადუსით შეცვალეთ. იქ პატარა აეროპორტია. მოახერხებთ? ვნახოთ. ჯუნგლებს გადაუფრინეთ. წყალზე მივფრინავთ. სიასის კონძულს ხედავ. მიდი, მიდი პატარა. სულ ცოტაც. მარჯვენა ფრთა დაზიანებულია. ქვემოთ ვაშვებით. სიასი სასაფრენ ბილიკს ხედავ. დასაჯდომად მოემზადეთ. გამაგრდით. გამაგრდით. დამოხრუჭებას ვიწყებთ. სიჩქარეს ვამცირებთ. დამეხმარე დელი. დავრჩით? ხო. ხოჩახ. ყველას გილოცავთ. მადლობთ. კარგად ხართ. უკეთესი დღეებიც მქონია.
ერთ წუთში ერთხელ არა? ერთ წუთში ერთხელ. Магари пилоти ყოფილხარ კაპიტანო. მისია შესრულებულია, რა თქმა უნდა. ექი მიგჭირდება. ბალანი ჩადით. კაპიტანი ხართ. იდი ძმაო. ჰო. კაპიტანო, როგორ ხართ? კარგად. კარგად ხართ, კაპიტანო? ო, უარესად გამოიყურება ვიდრე სინამდვილეშია. ალბათ ტყვია მუბრალოდ გამკაცრა. იმედია წინაზე უკეთეს ადგილას დავეშვით. კარგი მეგობრებო. დიდი პატივი იყო. ო, ყოჩა ხდელი. ერთი წუთი მომეცით. საავადმ ყოფაში ხომ წახვალთ? ჰო. კარგი. ძალიან დიდი მადლობა. გმადლობ. მე ვარ. სახლში მოვდივარ. ჰო. მართალი იყავი, ცოტათი დამაგვიანდება. რეჟისორი ჟან-ფრანსუა რიშე. სცენარის ავტორები: ჩარლზ კამინგი და ჯეი.ბი. დევისი. იდეის ავტორი: ჩარლზ კამინგი. ოპერატორი: ბრენდან გალვინი.
კომპოზიტორები: მარკო ბელტრამი და მარკუს ტრამპი. პროდიუსერი: ლუი ორუისი. ჟერარდ ბატლერი ფილმში თვითმფრინავი. ფილმში ასევე მონაწილეობდნენ მაიკ კოლტერი, იოსონანი, დანიელ პინედა, პოლ ბენ ვიქტორი, რემი ადელიკი და სხვები. გახმოვანებულია ჯიმ უვის მიერ.